ორი წლის წინ, როდესაც ძმისშვილის დაბადების დღისთვის განსაკუთრებული საჩუქრის ძიების პროცესში იყო, გადაწყვიტა თავის წარმოსახვის უნარს მინდობოდა და ის საკუთარი ხელით შეექმნა. პროფესიით არქიტექტორს ფანტაზიის რეალობად გადაქცევა არ გაუჭირდა და ასე შექმნა პირველი მინიატურული სახლის მოდელი. სწორედ ამ დღიდან დაიწყო გიორგი ეგუტიძის მოგზაურობა დიორამების ჯადოსნურ სამყაროში. ძალიან დიდი ემოცია მოყვა ამ ყველაფერს, როდესაც ეს საჩუქარი ნახა, სტუმრების მხრიდან მით უმეტეს, მგონი ბავშვს არც სჭერია დაბადების დღეზე ეს სახლი. Ყველა ერთობოდა, ყველა კუთხით ატრიალებდნენ, ყველა დეტალს უყურებდნენ და რო შევხედე ხალხის ამ ემოციას, რაღაც დავინახე, შეიძლება რაღაც პერსპექტივა ქონოდა, რომ ამ სფეროში მოვხვედრილიყავი. თავიდან რომ დავიწყე საქმიანობა, მინდოდა ხალხი ყოფილიყო. თავიდან ბოლომდე ფენტეზის სამყაროში შექმნის იდეა. და გამეცოცხლებინა ნებისმიერი ფანტაზია, იდეა, ბავშვობის ოცნება. ასე შეიქმნა სივრცე, რომელიც ადამიანებისთვის მნიშვნელოვან ადგილებს აცოცხლებს, ადგილებს, რომლებსაც მრავალი გატარებული წელი, უამრავი თავგადასავალი და ძვირფასი მოგონება უკავშირდება, ან რომლებიც უბრალოდ ძალიან უყვართ. ფენტეზის ჟანრის სახლებით დაწყებული, სოფლის ნოსტალგიური ფასადებით დამთავრებული. უმეტესად ფიქრისთვის მეხმარება სეირნობა. უყურებ ხოლმე შენობებს, თუნდაც შეიძლება რაღაც დანგრეული კუთხე რომ მომწონს მისი დაძველება, იქიდან გამომდინარეც მომივიდეს იდეა და თლიანი კომპოზიცია და სრული პროექტი იქიდან შექმნა. შეიძლება საერთოდ უბრალოდ ხე იყოს, დავინახო ის ხის ფორმა, კომპოზიცია მომეწონოს და იქიდან შექმნა. ნუ ძალიან უამრავი მასალა არის და ერთ კონკრეტულზე ავჯერდო, ყველაფრისგან შემიძლია ავიღო ხოლმე იდეა. აცოცხლებს პირველი შეხვედრის ადგილებს, მონატრებულ მშობლიურ სახლებს, ადამიანების ფანტაზიას და მინიატურულ სამყაროში სისრულეში მოჰყავს ჯერ კიდევ რეალობაში აუხდენელი ოცნებები. ამ ყველაფერს კი მაქსიმალური სიზუსტით გადმოსცემს. ხოლმე სიძველის გადმოცემა ზუსტად როგორც იმ რეალურ ადგილს ჰქონდა. თითოეული ნამუშევარით, სხვადასხვა ისტორიას ჰყვება. ჰყვება ფერებით, უნიკალური ხედვითა და ემოციით. დეტალებზე მუშაობა დიდ ძალისხმევას მოითხოვს, თუმცა შედეგი როგორც თავად ამბობს, ამად ღირს. ვამბობ ხოლმე, რომ ემოციები თამაშობდა გამოდის ბოლოს, რომ მე უფრო ვიხარჯები ხოლმე ემოციებით, როდესაც ამ ყველაფერზე მუშაობ, იმიტომ რომ თან დეტალიზაციაზე ფიქრობ, თან ფიქრობ იმ გრძნობებზე, რაც იმ ადამიანში გაიღვიძებს, ვისაც არის განკუთვნილი ეს საჩუქარი. ამიტომ საკმაოდ საპასუხისმგებლო სამუშაოც არის, იმიტომ რომ ზუსტად გადმოვცე არა მარტო ის ადგილის ყოველი აგური, ზუსტად ის ემოციები, რაც იმ მომენტისთვის ახასიათებდათ. ჩემ მიერ გაკეთებულ სკეჩბუქში იხატება ყველაფერი, შეიძლება რამოდენიმე ვარიანტი, შეიძლება ერთი ვარიანტი, შეიძლება ერთი-ორი ხაზი გავავლო და უკვე ვიცოდე რა არის. ამ ესკიზის ნამუშევების შემდეგ იწყება დაგეგმარება, ნუ ეს ყველაფერი ჩემ გონებაში, შემდეგ მასალების დალაგება. დამოკიდებულია მასალების არჩევა იმაზე, თუ თვითონ რეალური შენობა რითი არის ნაგები. ანუ ყოველ თქვა ცემენტი იქნება აგური თუ ბლოკი, შესაბამისი მასალა აქვს ამ მინიატურაში. მნიშვნელოვანი მომენტების დიორამების სახით სამუდამოდ შენახვას აგრძელებს. ეს დიორამები ამჯერად მათი მფლობელების თაროზე დაიდებს ბინას. მიზანი კი უცვლელია. მისმა ნამუშევრებმა რაც შეიძლება მეტი ადამიანი გააღიმოს და ბედნიერი წუთები აჩუქოს.